14 მარტს ლაიფციგში წიგნის საერთაშორისო ბაზრობა გაიხსნება. უკვე მეორედ ბაზრობაზე საქართველოს საკუთარი სტენდით იქნება წარმოდგენილი. კულტურის სამინისტროსა და საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის ორგანიზებით ლაიფციგში 7 თანამედროვე ქართველი ავტორის ლიტერატურული საღამოებიც გაიმართება. დეტალებით მატრიცაში ქართული წიგნისა და ლიტერატურის ხელშეწყობის პროგრამის ხელმძღვანელი დეამეტრეველი. Საუბრობთ და დიდი მადლობა მოსვლისთვის. პირველ რიგში მინდა კითხოთ თვითონ ლაიფციგის ბაზრობის შესახებ. რამდენად მნიშვნელოვანია ეს ბაზრობა, თქვათ, წიგნის მოყვარულთა საზოგადოებისთვის. უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა დღევანდელ დღეს სტუდიაში მოწვევისთვის. ლაიფციგის წიგნის ბაზრობა გერმანიაში არის სიდიდით და მნიშვნელობით მეორე საერთაშორისო წიგნის ბაზრობა ფრანკფურტის მერე, მაგრამ განსხვავება მაინც არის და საკმაოდ დიდი და მნიშვნელოვანი. თუ ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა არის უფრო ბიზნეს ბაზრობა, ორიენტირებული საავტორო უფლებების ყიდვა-გაყიდვაზე და ასე შემდეგ, ლაიფციგის წიგნის ბაზრობა ორიენტირებულია მწერლებზე, ლიტერატურაზე და ამ 4-5 დღის განმავლობაში მთელი ქალაქია ჩართული ამ პროცესში, ფაქტობრივად მთელი ლაიფციგი ზეიმობს წიგნის და ლიტერატურის დღეებს. როგორ ხდება ხოლმე ეს ბაზრობებზე? კულტურის სამინისტროს წიგნის გამავრცელებელთა ასოციაცია ცდილობს, რომ ქართველები გაიყვანოს რაღაცნაირად აჩვენოს ჩვენი ლიტერატურა, თუ უკვე იმდენად იცნობენ თქვა ქართული ლიტერატურას იგივე ლაიფციგის ბაზრობის როგორ ქვია ეს ორგანიზატორები, რომ იქიდან მოდის პირდაპირ გაკვეთა. ეს არის ყველაზე საინტერესო, ეს არის უფრო პიარს ვთქვათ, ეს არის მათი მოთხოვნის შესრულება ამ შემთხვევაში. ზოგადად ეს ბაზრობები, როგორც ფრანკფურტი, ასევე ლაიფციგი არის კომერციული ბაზრობები. შესაბამისად, მონაწილეობის მიღება თვითონ მოდიოდეს ქართველი გამომცემლებისგან, სხვადასხვა ქვეყნების სპეციალური ორგანიზაციებიდან, რომლებსაც სურთ, თქვათ, თავიანთი ლიტერატურა, კულტურა წარადგინონ ამა თუ იმ ქვეყანაში. შესაბამისად, დამკვეთები არ არიან, თქვათ, გერმანული მხარემსხმელი არ არის დამკვეთი, თუმცა ყველა ქვეყანა ცდილობს თავისი წარმომადგენლობით მიიღოს მონაწილეობა ამ დღეებში. შესაბამისად, ჩვენს კულტურის სამინისტრო გვუწყობთ ხელს ჩვენს გამომცემლებს, ჩვენ იქ რეგისტრირდებით, როგორც ქვეყანა, როგორც გამომცემლების ასოციაცია და ჩვენ ეროვნულ სტენდზე წარმოდგენილი არის მთელი ქართული ლიტერატურა და ვიღებთ მონაწილეობას სხვადასხვა ფორმატებში. რაც შეეხება რამდენი წიგნი იქნება ის სტენდზე წარმოდგენილი? რამდენი ფაქტობრივად ნათარგმნი უნდა იყოს თავისთავად, ხო? ქართული წიგნების გამოფენა ლაიფციგში ზოგადად სტენდზე წარმოდგენილი არის როგორც ქართულად გამოცემული ლიტერატურა, ასევე ორენოვანი ლიტერატურა, უცხოურად თარგმნილი ქართული ნაწარმოებები, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ დაინტერესება ზოგადად უცხოელი გამომცემლების, ვიზიტორების არის იმ მხრივ საინტერესო, რომ მათ აინტერესებს ზოგადად რა ტიპის წიგნები გამოდის საქართველოში, რა პოლიგრაფიული დონის პროდუქტი იქნება ქვეყანაში. შესაბამისად, ქართული პროდუქტიც მათთვის ვიზუალურად, ესთეტიურად და ასე შემდეგ მნიშვნელოვანია. თუმცა სამინისტროც და გამომცემელთა ასოციაცია ცდილობს ორენოვანი წიგნებით წარმოადგინოს. თქვენ იცით, რომ ამ ტიპის ბაზრობებზე წიგნების გაყიდვა არ ხდება. ეს არის უბრალოდ ეგრეთ წოდებული ფესტივალი და გამოფენა. თუმცა ბოლო დღეს ზოგიერთ ბაზრობაზე არის შემთხვევები, როცა ბოლო დღეს წიგნები უკვე იყიდება. რაც შეეხება ინტერესს ქართული წიგნის ბაზრობა, ქართული წიგნების მიმართ, თქვენ მომკითხეთ წინა კითხვაში. ახლა რო გითხრათ, ძალიან ცხოველია ინტერესი, ეს იქნება ძალიან დიდი ტყუილი ჩემ განათქვამით, თუმცა ქვეყანა, ჩვენი სახელმწიფოც, კულტურის სამინისტროც მაქსიმუმს აკეთებს თავის შესაძლებლობებისას, ჩვენი ბიუჯეტიდან გამომდინარეც, რომ რაც შეიძლება ბევრ წიგნის ბაზრობაზე ვიყოთ წარმოდგენილები და მაქსიმალურად დავანახოთ ჩვენს ევროპელ პარტნიორებს, თქვათ, ჩვენს არ ვიცი როგორ გითხრათ, გამომცემლებს, რომლებიც ქართულ გამომცემლებთან რაღაც ურთიერთობებში არიან და აქვთ კავშირები, რომ საქართველოში არის მართლაც საინტერესო ახალი ხმები, რომლებიც შეიძლება მათი ქვეყნის მკითხველისთვის არ იყოს დაუბრუნდებით, მაგრამ მაინტერესებს თუ არის თქვა ლევანურ ბაზრობაზე წარმოდგენილი კლასიკური ქართული ლიტერატურის ნიმუშები, ნათარგმნი, რაც მისცემს თქვა საშუალებას თუ დამთვალიერებელს თუ ორგანიზატორს, რომ მიხვდეს თქვა ქართული ლიტერატურის ესე ვთქვათ
ისტორიას თანამედროვე ავტორები გასაგებია. სამწუხაროდ მე ეჭვმოხ რომ არც ჩვენ კლასიკურ ლიტერატურას არ იცნობენ და ევროპაში მაინც დამოუკიდებლად. გოგ რა შეიძლება საქმე ზოგადად ძალიან გულდასაწყვეტია, მაგრამ ტენდენცია ისეთია დღევანდელ ეპოქაში, რომ კლასიკური ლიტერატურის მიმართ ინტერესმა იკლო. ჩვენთვის ძალიან ძვირფასია ჩვენი კლასიკოსი ნებისმიერი მწერალი და სამინისტროსაც აქვს ახლო მომავალში ჩვენ ვაპირებთ ამ ხრივაც გადავწყვეტ ძალიან ქმედითი ნაბიჯები და გავაკეთოთ გერმანიაში გამოვცეთ ერთ-ერთ გამომცემელთან მოლაპარაკების შემდეგ სერია ქართველი კლასიკოსი ავტორებისა, იმიტომ რომ არსებობენ სპეციალური გამომცემლობები ამ თუ ქვეყანაში, რომლებიც ორიენტირებულები არიან კლასიკური ლიტერატურის თარგმანის მიმართულებით, თუმცა ინტერესი არის განსაკუთრებული მაინც თანამედროვე ლიტერატურის მიმართ და ამ შემთხვევაში ჩვენ მაქსიმუმს ვაკეთებთ, რომ ჩვენი თანამედროვე ავტორები ვინ წარმოადგენს თანამედროვე ქართულ ლიტერატურას ლაიფციგში? მინდა გითხრათ, რომ ჩვენს დელეგაციაში ბალანსი არ არის დაცული, გენდერული ბალანსი და ქალბატონები ჭარბობენ ჩვენს დელეგაციაში. 2012 წლის მიწურულს გამოიცა ანთოლოგია ქართველი ქალი პროზაიკოსების მწერლების ანთოლოგია, რომელსაც ჰქვია იაგუარების ტექნო. ეს გახავთ ნინი კვინიკაძის მოთხრობის სათაური, რომელიც უკვე მთელ ანთოლოგიის დასახელებად იქცა და აქ შესული არის 7 ქართველი ქალი ავტორი. შესაბამისად, წლევანდელი ლაიფციგის ბაზრობაზე 4 ქართველი მწერალი იქნება წარმოდგენილი. ანა კორძაია-სამადაშვილი, თამთა მელაშვილი, ეკატო გონიძე და ნინო ხარატიშვილი. ეს გახლავთ გერმანიაში მცხოვრები ქართული წარმოშობის მწერალი, რომელიც საკმაოდ პოპულარულია გერმანიაში და ასევე დაცო ტურაშვილი და ზაზა ბურჭულაძე. ну კაცები არიან, მაგრამ უმცირესობაში. მოდერატორი ყველა ამ პრეზენტაციის იქნება ლაშა ბაქრაძე. მინდა გითხოთ ზოგადად აი თქვენ ახსენეთ რომ არის ქართველი მწერალი რომელიც გერმანიაში ცხოვრობს და ის პოპულარულია გერმანიაში. თუ ყავს კიდე მწერლები რომლებიც პოპულარულები არიან ევროპაში, შეიძლება ითქვას რომ რომელიმე ქართველი მწერალი მისი თარგმანები თქო კარგად იყიდება, თუ გაქვთ ესეთი ინფორმაცია ვინ არის კარგად გაყიდვადი მწერალი დღეს დასავლეთში ქართველებისგან? თამამად შემიძლია გითხრათ გამომდინარე სტატისტიკური მონაცემებიდან, რომ ყველაზე ესეთი ცნობილი მწერალი შეიძლება ჩაითვალოს დათო ტურაშვილი, მისი ბესტსელერი რომანით ჯინსების თაობა, რომელიც ყველაზე უფრო მეტ დაინტერესებას პოვებს უცხოელ გამომცემლების მიმართ, ასევე აკა მორჩილაძე. და რაც ახლა დებიუტანტი მწერალი თამთა მელაშვილმა ფაქტობრივად თავისი პირველი რომანი. შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი თანამედროვე ქართული ლიტერატურა თქო დასავლეთისთვის ცნობილია. გვაქვს საკმარისი რაოდენობა. მე ვიცი რომ თქო თარგმანის პრობლემა არსებობს. თუ არსებობს წელს იქნება პირველად, როდესაც საბაზე დაემატება ნომინაცია ხო ნათარგმნი წიგნის პირველად არის წელს ხო არსები, მაგრამ მაინც წერლობა ალბათ განსაკუთრებულად ისეთი რამაა, რაც არ შეიძლება რომ ჩაკეტო და მხოლოდ თქო ადგილობრივი გახადო, ხო? მთელი წერლობის მთელი იდეაც იმაშია, რომ ბევრმა ადამიანმა უნდა წაიკითხოს რაც შეიძლება მეტ ქვეყანაში. რამდენად ვახერხებთ, რამდენად საინტერესოა, თქო, ჯინსების თაობა გასაგებია, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და თემატურად საინტერესო. ხო. პრობლემა გახავთ შემდეგში, ჩვენი ენა ქართული ენა იცით, რომ საკმაოდ პატარა ენაა, შესაბამისად თარგმნელების პრობლემაც ძალიან დიდია, როდესაც წიგნი ითარგმნება როგორც წესი, უცხო ენაზე წიგნი უნდა თარგმნოს იმ ადამიანმა, რომელიც ამ ენის ბუნებრივად მატარებელია. ეს არ შეიძლება იყოს ქართველი, რომელმაც იცის უცხო ენა, მაგალითად ფრანგული და თარგმნოს ქართველმა ფრანგულად აიმე რომანი. ის შეიძლება იქნება გრამატიკულად სწორი თარგმანი, მაგრამ მხატვრული ღირებულება ამ წიგნის თარგმანის იქნება დაბალი. შესაბამისად, ჩვენ ახლა ვმუშაობთ მიმართულებით, რომ მოვახერხოთ და დავაფინანსოთ ტანდემში მთარგმნელების მუშაობა. ტანდემი გულისხმობს ორი მთარგმნელის მუშაობას ტექსტზე, ერთი აკეთებს ეგრეთ წოდებულ წყარედულ დრაფტს, შეიძლება ასე ითქვას, პირველად თარგმანს და უკვე მერე native speaker-ი, ანუ იმ ენის მატარებელი საბოლოო რედაქტირებას უკეთებს. ეს არის ძალიან რთული და ძალიან ისეთი მტკივნეული პროცესი, მაგრამ სამინისტრო
ცდილობს ყველანაირად ჩვენ გამოვაცხადებთ თარგმნილობითი კონკურსი, რომელიც განკუთვნილია ქართული ლიტერატურის უცხოურად თარგმნის მსურველებისთვის და არის საკმაოდ სერიოზული წინსვლა და წელს ალბათ დაახლოებით 13 ციკლი უკვე ითარგმნება სხვადასხვა ქვეყანაში. ასევე ჩვენ ვაფინანსებთ სხვადასხვა ვორქშოპებს მხატვრული ლიტერატურის თარგმნელებისთვის გოეთეს ინსტიტუტთან, წელს უკვე ვაპირებთ ჩვენ ბრიტანეთის საბჭოსთანაც ვითანამშრომლობთ ამ მხრივ. გასაკეთებელი სიმართლე უნდა ითქვას კიდევ ძალიან ბევრია, მაგრამ ჩვენ მაინც გონია რომ ყველაფერი კარგად იქნება და ქართული ავტორების უმალე ძალიან ბევრ მკითხველს იპოვიან საზღვარგარეთ. ძალიან დიდი მადლობა და წარმატებას გისურვებთ თქვენს და ქართულ ავტორებსაც, მართლაც მაინც ძალიან მნიშვნელოვანია რომ ლიტერატურა არ ჩაიკეტოს რაღაც ვიწრო ეროვნულ ჩარჩოში და მარტო ქართველები არ კითხულობენ ქართულ წიგნებს. უბრალოდ ხარისხიც იკლებს ამისგან, როდესაც მარტო ადგილობრივი აუდიტორიისთვის. უბრალოდ ერთ დავაანონსებ ახალ ამბავს, ჩვენ გავაფართოვებთ ჩვენი გეოგრაფიული არეალი ფესტივალებში მონაწილეობის და წელს აპრილში ლონდონის წიგნის ბაზრობაზეც საქართველოს იქნება წარმოდგენილი ეროვნული სტენდით. ძალიან დიდი მადლობა. დეამეტრელი იყო მატრის სტუმარი, გადაცემა დასრულებულია ზუსტად 8-ზე თეაშველიძის ბიზნესის დრო მეცხრე არხის პირდაპირ ეთერში მეორე შაბათამდე გემშვიდობებით.